მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გადავიდეთ მე-16 თავზე წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. და მე-16 თავში არის საუბარი შემდეგ საკითხზე. Le conditionnel présent. რაც შეიძლება ვთარგმნოთ როგორც პირობითი აწმყო. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Tu ne devrais pas. რაც ნიშნავს შენ არ უნდა. Aude. Aude არის ქალის სახელი. Aude ambops. Je ne sais pas quoi faire. Je me suis disputée avec Simon. არ ვიცი რა გავაკეთო. Simonთან ვიჩხუბე. ზმნა disputer ნიშნავს ჩხუბს, კამათს. Tu crois que je devrais l'appeler? გგონია რომ მე უნდა მდავურეკო მას? Ce serait peut-être bien, non? ეს მე მგონი რომ კარგი იქნებოდა, არა? Juliette. Juliette პასუხობს. À ta place, შენს ადგილას, je laisserai passer quelques jours. რამოდენიმე დღე დავიცდიდი. Aude. Impossible. Aude პასუხობს. შეუძლებელია. Je vais devenir folle. მე გავგიჟდები. Disons que je pourrais attendre demain, mais c'est dur. Თქვათ რომ მე შემიძლია დავიცადო ხვალამდე, მაგრამ ეს ძალიან რთულია. Juliette. Juliette პასუხობს. Tu pourrais sortir. Aller au cinéma. შეგვიძლია გახვიდე გარეთ. წახვიდე კინოში. Tu pourrais მართალია ვთარგმნე როგორც შეგიძლია, მაგრამ უფრო სწორი იქნებოდა მე თქვა რომ tu pourrais sortir შეგეძლო გასულიყავი, მაგრამ ეს უკვე არ მომხდარა, ანუ ეხლა შეგიძლია. შემდეგ განვაგრძოთ. Tiens, შეხედე, qu'est-ce que tu dirais d'aller au cinéma? შეხედე მისმინე, აბა რა სიტყოდი კინოში წასვლაზე. On pourrait voir un film de Hitchcock, non? შეგვიძლია Hitchcock-ის ფილმი ვნახოთ, არა? Aude. Non, si jamais je sortais ce soir, je risquerais de rater un coup de fil. Aude პასუხობს. არა. მე რომ ამ საღამოს სადმე გავიდე, შეიძლება რომ გავრისკო სატელეფონო ზარის როგორ თქვა, სატელეფონო ზარს ვერ მივუსწრო, ანუ ვერ მოვახერხო მისი პასუხი. ანუ ღატე ნიშნავს, თქვათ, ხელიდან გაცლას ან როდესაც რაღაცას ვერ აკეთებ. მაგალითად, ღატე entrain ნიშნავს მატარებელზე დაგვიანებას. ანუ რაღაცას რომ ვერ მიაღწევ. ან რაღაცას რომ არ გექნება. შეიძლება თქვათ ასევე გამოტოვება. Juliette პასუხობს. Tu n'aurais pas un téléphone mobile par hasard? Mobile téléphone ხომ არ გექნებოდა შემთხვევით? Aude. Oui, c'est vrai, mais je ne peux pas le laisser allumer au cinéma. მართალია, მაგრამ მე არ შემიძლია ის დავტოვო ჩართული კინოში. Juliette. Alors, on pourrait aller dîner quelque part. მაშინ შეგვიძლია რომ სადმე წავიდეთ სავახშმოდ. Quelque part ნიშნავს სადმე. Aude. Non, je n'ai pas faim. არა, მე არ მშია. Je préférerais rester chez moi. მე ვამჯობინებდი ჩემს სახლში დარჩენას. Juliette. Écoute, tu ne devrais pas rester chez toi à ne rien faire. მომისმინე. შენ არ უნდა დარჩე სახლში და არაფერი აკეთო. Tu ferais mieux d'accepter quelques invitations. Ça te changerait les idées. შენ უნდა დაეთანხმო ზოგიერთ რამოდენიმე მიწვევას და ეს შეგიცვლის იდეებს, ანუ ასე ვთქვათ, ახალ ჰორიზონტს გაგიხსნის. Ça serait beaucoup mieux pour toi. ეს შენთვის ძალიან კარგი იქნებოდა. ეს იგი ყველაფერი, რაც აქ ვისაუბრეთ, არის შემოთავაზებები, ანუ
ესენი ჯერ არ მომხდარა, უბრალოდ ერთი ადამიანის თავზობს მეორეს რისი გაკეთება შეუძლია. შეგეძლო გაგეკეთებინა, უნდა წასულიყავი, შეგიძლია მოიცადო და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი არის პირობითი და ჯერ არაფერი არ შესრულებულა. კარგით, გადავიდეთ ახლა მომდევნო დიალოგზე, რომელსაც სათაურად აქვს. Elle serait comment cette maison? როგორი იქნებოდა ეს სახლი? Renaud ambops. J'aimerais bien arranger cette petite maison, mais je n'arrive pas à trouver d'idées. ძალიან მინდა რომ ეს სახლი მოვაწყო, ვისურვებდი რომ ეს სახლი მომეწყო, თუმცა არ მაქვს იდეები. Je n'arrive pas ნიშნავს ვერ ვახერხებ. Je n'arrive pas à trouver ამბობს Renaud ვერ ვახერხებ იდეების პოვნას. L'architecte, არქიტექტორი პასუხობს. À mon avis, ჩემი აზრით, il faudrait tout changer. ყველაფერი უნდა შეიცვალოს. Vous pourriez casser cette cloison ici. ესე იგი შეგიძლიათ დაანგრიოთ ეს ასე ვთქვათ ტიხარი აქ. Ça vous permettrait de faire une grande pièce comme ça. ეს თქვენ საშუალებას მოგცემდათ, რომ გაგეკეთებინათ ერთი დიდი ოთახი, როგორც ასეთი. როგორც ეს. Renaud. Oui, ce serait bien, je crois. ეს კარგი იქნებოდა, ასე მგონია. Ça me plairait d'avoir une grande pièce. მე სიამოვნებოდა დიდი ოთახის ქონა. Où est-ce que vous mettriez la porte de la cuisine? Სად განათავსებდით სამზარეულოს კარებს? L'architecte. Ah, je ne mettrai pas de porte. არა, მე კარებს არ დავაყენებდი. Je ferais plutôt une cuisine américaine. Ça ouvrirait la pièce. მე უფრო გავაკეთებდი ამერიკულ სამზარეულოს. ეს უფრო გაშლიდა ოთახს, ანუ სივრცეს გამოაჩენდა. Renaud. Il ne faudrait pas changer les fenêtres? Panjrebis შეცვლა არ არის საჭირო. J'ai l'impression qu'il y aurait plus de lumière si on ouvrait d'autres fenêtres. ასე მგონია, რომ იქნებოდა უფრო მეტი შუქი, რომ გაგვახსნა სხვა ფანჯრები. L'architecte. Vous avez raison. თქვენ მართალი ბრძანდებით. On pourrait faire de grandes fenêtres de ce côté. ჩვენ შეგვეძლებოდა რომ გაგვეკეთებინა ორი დიდი ფანჯარა ამ მხარეს. En fait, ce serait peut-être mieux d'installer des portes-fenêtres qui ouvriraient sur une terrasse. შეგვეძლო გაგვეკეთებინა, ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ კარების ფანჯარა, ანუ რომელიც არის ფანჯარას და კარებით, რომელიც გაიხსნებოდა ტერასაზე. Renaud. Mais il n'y a pas de terrasse, მაგრამ არ არის ტერასა. L'architecte. Eh bien, il faudrait en construire une. სწორედაც რომ საჭიროა ავაშენოთ ტერასა. Vous auriez une vue magnifique et un très bel espace. გექნებათ ულამაზესი ხედი და ძალიან დიდი სივრცე. Évidemment, cela représenterait un certain budget. ცხადია, ეს დაკავშირებულია გარკვეულ ფინანსებთან. Renaud, je pourrais aussi revendre cette maison et en chercher une autre. ასევე შემიძლია ეს სახლი გავყიდო და მოვძებნო სხვა სახლი. Remarque de vocabulaire. Lexiconi, შენიშნა ლექსიკონის. Une cloison est un mur léger pour séparer des pièces. Cloison ნიშნავს თხელ კედელს, რომელიც ერთმანეთისგან აცალკევებს ოთახებს. ხო, ანუ როგორც თქვით, ტიხარი. ესე იგი, გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. Le conditionnel présent. Construction. ესე იგი, როგორი წარმოება ეს ჩვენი პირობითი აწმყო. Radical du futur simple plus terminaison de l'imparfait. ესე იგი, იმისათვის რომ ვაწარმოოთ conditionnel présent,
უნდა ვაუღლოთ ზმნა მარტივ მომავალ დროში. ასე იგი, ძირითადად ის ემთხვევა ან საწყის ფორმას, ან თუ საუბარია მესამე ჯგუფის ზმნებზე დაემატება უпростоრად გამოუკლდება ը. მაგალითად, როგორც არის ზმნა სწავლა, étudier, ბოლოში იქნება étudier, j'étudierai. ანუ ვიცით ალბათ, future simple-ის წარმოება ძალიან მარტივია. მაგრამ იმის მაგერად, რომ დავუმატოთ future simple-ის დაბოლოებები, ვუმატებთ imparfait-ის დაბოლოებებს. ეს თემები ყველა გავლილი გვაქვს წინა თავებში და თუ არ გახსოვთ, აუცილებლად გადახედეთ. აღწერაში ყველა თავს უწერია, რა საკითხზე არის საუბარი. მაგალითად, ზმნა კეთება, faire იქნება შემდეგნაირად. Je ferai, გავაკეთებდი და je ne ferai pas, არ გავაკეთებდი. იმისათვის, რომ გავარჩიოთ conditionnel présent და futur simple, პირველ რიგში იმით შეგვიძლია გავარჩიოთ, რომ არ ემატება ბოლოში ესი future simples, უпростоრად მხოლობით რიცხვში და მრავლობითი რიცხვით რადიკალურად განსხვავდება. ადვილი ამოსაცნობია imparfait-ის დაბოლოებები, განსაკუთრებით მრავლობითი რიცხვის მესამე პირში, სადაც არის ils feront და აქ გვაქვს conditionnel présent-ის შემთხვევაში elle ferait. აქ არის მოცემული ხშირად გამოყენებადი ზმნები, როგორც არის aller წასვლა და aller იქნება j'irai, წავიდოდი. Prendre, je prendrai, ავიღებდი. მაგრამ კონტექსტის შესაბამისად წინადადებაში თარგმანი შეიძლება სხვაგვარი იყოს. მაგრამ ესეთი თარგმანიც საკმაოდ მარტივია დასამახსოვრებლად. Voir, დანახვა, je verrai, venir მოსვლა, je viendrai, être ყოფნა, je serai, ვიქნებოდი, avoir, j'aurai, მექნებოდა, recevoir, მიღება, je recevrai, მივიღებდი, envoyer, გაგზავნა, j'enverrai, გავაგზავნიდი, pouvoir, შეძლება, je pourrai, შემეძლებოდა. ესე იგი, როგორც ვიცით, ზრდილობიანი ფორმით საუბრისას ვიყენებთ ამ ფორმას. მაგალითად, est-ce que je pourrais avoir un café? შეიძლება რომ ერთი ყავა მომიტანოთ, მაგრამ ეს არის ძალიან ზრდილობიანი ფორმით წარმოთქმული თხოვნა. Devoir არის ესე იგი მოვალეობა, რაც არის თქვა მე უნდა გავაკეთო და je devrais. ესე შეგვიძლია ვთარგმნოთ მე უნდა, მაგალითად je devrais partir. მე უნდა წავიდე, მე უნდა წავსულიყავი. Vouloir არის სურვილი, je voudrais, ვისურვებდი და savoir, ცოდნა, je saurais, მე ცოდინებოდა. C'est ეს არის, ce serait, il y a არის, il y aurait, იქნებოდა, il faut და il faudrait. საჭირო იქნებოდა. როგორ იქნებოდა ნაცვალსახელოვანი ზმნები, ესე იგი, je m'occuperai, მე დავკავდებოდი, je ne m'occuperai pas, მე არ დავკავდებოდი. ესე იგი, ჯერ არის უარყოფითი ნაწილაკი ne, შემდეგ არის ნაცვალსახელი me, არის შეკვეცილი ხმოვანთან და ბოლოს არის pas ნაწილაკი. Je ne m'occuperai pas. Tu ne t'occuperais pas. Nous ne nous occuperions pas. და ასე შემდეგ. შემდეგ თავში ვნახავთ, როგორ გამოვიყენოთ ეს ზმნის ეს ფორმა. ესე იგი, გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე, რომელსაც ძალიან კარგი იქნება თუ გააკეთებთ და ვნახოთ, რას გთხოვენ პირველ თავში. პირველ თავში გთხოვენ les verbes suivants sont au présent.
მომდევნო ზმნები არის აწმყო დროში. Mettez-les au conditionnel présent. ჩასვით ისინი პირობით აწმყოში. მაგალითად, je téléphone, მეორე გაv, je téléphonerai. და ასე შემდეგ. მეორე სავარჯიშო. Compléter au conditionnel présent. ესე იგი, უნდა შევავსოთ გამოტოვებული ადგილების მისი ფორმით, რომელიც ახლა ხანს ვისწავლეთ. ძალიან ადვილია, უბრალოდ გადავხედოთ რაიმე სიტყვები თუ არ გეცოდინებათ. დემენაჟე, როგორც ვიცით, არის გადაცხოვრება სხვა სახლში, გადასვლა. La monnaie არის ხურდა. Volontiers არის მსურველი. Rencontrer არის შეხვედრა. S'installer ailleurs არის სხვაგან გადაცხოვრება, დაფუძნება. და organiser une réunion არის შეხვედრის ორგანიზება. მესამე სავარჯიშო. Transformer en disant le contraire au conditionnel. შეცვალეთ ფრაზა და თქვით საწინააღმდეგო კონდიციონელში. მაგალითად, vous déménagez, სხვაგან გადადიხართ საცხოვრებლად. À votre place, je ne déménagerai pas. თქვენს ადგილას მე არ გადავიდოდი სხვაგან საცხოვრებლად. შემდეგ პირველი მაგალითად იქნებოდა vous vendez votre voiture, თქვენ ყიდით თქვენს მანქანას და პასუხი იქნება à votre place, je ne vendrai pas cette voiture. არ ვიცი ახლა აქ იქნება ma voiture ou cette voiture. მე მგონი ყველა ფორმა სწორია, მთავარი ზმა იყოს სწორად. ნახოთ რაიმე სიტყვა თუ არის უცნობი. Prendre la décision მეოთხეში არის გადაწყვეტილების მიღება. Être fâché ნიშნავს იყო გაბრაზებული. Attendre encore კიდევ მოცდა. Faire du sport, სპორტით დაკავება. და დანარჩენი სიტყვები წესით ყველა ვიცით. და მეოთხე სავარჯიშოში რა ხდება? Imaginez la vie de vos rêves. წარმოიდგინეთ თქვენი საოცრებო ცხოვრება. Voici quelques suggestions de verbes. აი რამდენიმე ზმნის შემოთავაზება. Faire, კეთება, s'installer, დაფუძნება, ანუ სადმე ცხოვრება. მაგალითად, je m'installe en France. საფრანგეთში ფუძნდები საცხოვრებლად. Aller, წასვლა, partir, გამგზავრება, vivre, ცხოვრება, s'occuper, დაკავება. მაგალითად, je m'occupe du sport, სპორტით ვკავდები. Connaître, ცნობა, ცოდნა და aimer, მოწონება. შეგვიძლია დავიწყოთ წინადადება ასე. Je vivrai dans une jolie ville. მე ვიცხოვრებდი ლამაზ ქალაქში. ასე კი, ამ დავალების იდეა არის ის, რომ წარმოიდგინოთ თქვენი ოცნების ცხოვრება და აღწეროთ კონდიციონელ პრეზენტში. წარმატებებს გისურვებთ ყველას და შევხვდებით მალე.